საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. მუხრან მაჭავარიანი, შენ სისხლო ჩემო, ჩანაწერს დასდევს ექო. შენ სისხლო ჩემო, სად არ დაღურილო, შენ სად არ ხრეპდა შავი ყორანი, ვინ გაგაკვირვოს, რამ გაგაკვირვოს, ნადილ გორალი, ნაშამ ქორალი. შენ სისხლო ჩემო, შენი ღვაწლია, რამაც აქამდეც კი მოაღწია, სვეტი ცხოველი, ხანცთა, ვარძია და ისიც, რაც მტერს არ უტაცნია. შენ სისხლო ჩემო, შენი დინება, ვეფხის ტყაოსნით ხშირად მიგრძნია, სიტყვა, რომელიც გეჩოთირება, ცდილობ გაშორო, რაც შემიძლია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო, დაუცხრომელო და უცნაურო, საბედნიეროდ, ჰაი ჰაი რომ კიდევ ხმაურობ.